საქართველოში კორონავირუსით კიდევ 27 პაციენტი გარდაიცვალა. ვირუსით დაღუპულთა საერთო რიცხვი უკვე 4763-ა. ინფექციას სამედიცინო სფეროს კიდევ ერთი წარმომადგენელი ემსხვერპლა. 48 წლის ექთანს COVID-19 მეორეჯერ 8 თვის შემდეგ დაუდასტურდა. ირმა თოფურიას ჯანმრთელობის მდგომარეობა უეცრად დამძიმდა და მისი გადარჩენა ვერ მოახერხეს. ბოლო 24 საათში COVID-19-ზე ტესტირება უპრეცედენტოდ მაღალი რაოდენობის 41,000-მდე საეჭვოს სიმპტომების მქონე პირს ჩაუტარდა, საიდანაც COVID დადებითი 1409 აღმოჩნდა. შესაბამისად, დღეს მცირედით იკლო დადებითობის დღიურმა მაჩვენებელმა და 3.5% შეადგინა. სპეციალისტები ისევ რთულ ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე საუბრობენ და მოსახლეობას რეგულაციების დაცვას ისევ მკაცრად სთხოვენ. Kartulebuli epidemiologiuri mdgomareobis paralelurat vakcinatsiis protsesi isev aktiurat gzeldeba, tumtsa vakcinebis maragi izureba. Specialur portalze, sadats atsristvis daregistrireba shesadzlebeli, vkitkhulobt rom dgheidan Sinopharmis pirvel dozaze registratsia shejerebulia. Mizezi vakcinis dozebis amotsurva. Darchenilia Sinopharmis mkholod 10000 doza, rats jandatsvis saministros strategiuli jgupebistvis aks shenakhuli. Mtsirdeba AstraZeneca's maragits. ერთკვირიანი, თუნდაც სამდღიანი ინტერვალი ვაქცინის მიწოდებაში გამოიწვევს ძალიან დიდ ნეგატიურ რეაქციას, რაც ჩვენთვის ნამდვილად არასასურველი. მდგომარეობა არ ვთვლიდო კრიტიკულია, მაგრამ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ აი ამ პერსპექტივიდან გამომდინარე, რაც დღეს გავიგეთ ინფორმაცია, რამდენი ვაქცინა შეიძლება შემოვიდეს სინოფარმი, შეიძლება თუ არა კიდევ სხვა მწარმოებლისგან მივიღოთ პასუხი, იმედი გვაქვს, რომ ივნის-ივლისში ქვეყანაში კიდევ მეტი ვაქცინა შემოვა. გასულ დღე-ღამეში COVID-19 საწინააღმდეგო აცრა 4000-მდე ადამიანს ჩაუტარდა. დღეს რესპუბლიკურ საავადმყოფოში ჩინური წარმოების სინოფარმით საჯაროდ აიცნენ საპარლამენტო უმრავლესობის, ასევე პარლამენტში შესული ოპოზიციის წევრები. ამბობენ, რომ ვაქცინაციის პროცესი მნიშვნელოვანია პანდემიის დასრულებისთვის. დღესვე ჩინური სინოფარმით რესპუბლიკურ საავადმყოფოშივე სოფლის მეურნეობის მინისტრიც აიცრა. მან ვაქცინაცია სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად ჩაიტარა. თქვა, რომ იმუნიზაცია ცხოვრების ნორმალურ რეჟიმში დაბრუნების ერთადერთი გზაა. ჩვენ გვაქვს პასუხისგებლობა ერთმანეთის მიმართ, ვინაიდან ჩვენ ყველა უნდა გამოვიჩინოთ მაღალი პასუხისგებლობა და დავიცვათ ერთმანეთის ჯანმრთელობა. ვაქცინაციის პროცესი მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ დასრულდეს პანდემია, ქვეყანა კვლავ გაიხსნას ეკონომიკა, გადარჩეს ჩვენი მოსახლეობის სიცოცხლე, ჯანმრთელობა. მე უწოდებ, რომ გაიკეთოს ვაქცინა, იყოს დაცული და მოუფრთხილდეს როგორც საკუთარ ოჯახს, ასევე ყველა იმ ადამიანს, ვისთანაც აქვს შეხება. სამწუხაროდ ვაქცინაციის პროცესი ჩვენს ქვეყანაში არ მიდის ისე, როგორც საჭიროა იმისთვის, რომ დაცულები ვიყოთ და ჩვენი მოსახლეობა იყოს დაცული ამ პროცესში. ამიტომ ყველა ჩვენგანმა, ვისაც კი შეგვიძლია, წვლილი უნდა შევიტანოთ იმასში, რომ დავარწმუნოთ ჩვენი მოსახლეობა, თითოეულ ადამიანთან მივიტანოთ ინფორმაცია იმაზე, რამდენად აუცილებელია და საჭიროა ვაქცინაცია. მე ვარ ძალიან ბედნიერი, ჯერ შემომჟავლებმა ამას წინ გაიკეთეს AstraZeneca, მართალია კი გული უსკდებოდათ, მაგრამ უნდოდათ, მაგრამ ეშინოდათ და ამიტომ 7 ინდისით მოვედი დღეს ვაქცინის გასაკეთებლად. პრობლემა ის არის, რომ როგორც ყველაფერში ქართული ოცნება ესე უთავბოლოდ აკეთებს და პორცია-პორცია იზოგებს. და არ ვიცით მაგალითად დანარჩენი მარაგები როდის ჩამოვა. ვაქცინა არის ყველაზე უფრო ეფექტური, ამიტომ რასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მოახერხოს და გახდეს მისთვის ხელმისაწვდომი უსაფრთხო ვაქცინაცია. ჩვენი დარგის ყველა წარმომადგენელი ყველა რეგიონში მაქსიმალურად მოკლე დროში აიცრას იმისთვის, რომ უფრო მალე დაუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას. ქვეყნის მასშტაბით ჯამურად 71,570 აცრაა ჩატარებული. სრულად ვაქცინირებულია 12,375 ადამიანი. დღეიდან მოქალაქეები სინოფარმის მეორე დოზისთვის რეგისტრაციას შეძლებენ. სინოფარმის შემთხვევაში დოზებს შორის საჭირო ინტერვალი 21-დან 28 დღემდეა. იწყება AstraZeneca-ს ვაქცინისთვის რეგისტრაციაც 45 წელს ზემოთ მოქალაქეებისთვის. AstraZeneca-ს რეგისტრაცია 15-22-ზე დარეკვითაცაა შესაძლებელი.